შემოჯამებელი არტ ეფემის დროს დადგა ფორტუნას ეთერში, მართლაც განსხვავებული, გამორჩეული და ძალზედ საინტერესო სტუმარი ყავს. პირდაპირ გვაჯი მე ასე ვიტყოდი, მას ძალიან საინტერესო ბიოგრაფია აქვს, მოკლედ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს მოგიყვებით. გადაცემის განმავლობაში გიორგი გვარჯალაძე, გვაჯი პირდაპირ, ქართული ხმის ინჟინერი, მუსიკის ექსპეციალისტი, როგორც მას ეძახიან, პროდიუსერი, კომპოზიტორი, როგორც მუსიკოსი და ხმის ინჟინერი, ის გამოჩნდა 90-იანი წლების ბოლოს, სწორედ მაშინ, როდესაც ქვეყანამ რამდენიმე ომი გამოიარა. გიორგიმ და თავისმა გუნდმა ძალიან ბევრს მიაღწიეს ნაბიჯ-ნაბით, ხმის ჟღერადობის მიმართულება სრულიად ახალ დონეზე აიყვანა. ამიტომ პირდაპირ დეტალებზე მინდა რომ ვისაუბრო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ზოგადად მოდი ინდუსტრიით დავიწყოთ, მე კი სხვა ხობი მქონდა, მაგრამ რადგან ბიოგრაფია მოიტანა ეს ყველაფერი, სამუშაო ადგილებს აღარ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ ძალიან ბევრია მართლაც. და შენ ერთდროს ბას-გიტარისტიც იყავი, როგორც მე მოქვს ინფორმაცია, ამაზე შემდეგ უკვე დავსვამ კითხვას, თუმცა მანამდე როგორ დონეზია საქართველოში ის საქმე, რომელიც შენ ძალიან გიყვარს და მადლობა სტუმრობისთვის. გამარჯობა. ეს რადიოზე ბევრი მოგონებები გამეხსნა, დიდი ხანია არ ყოფილა რადიოს ეთერში. შეკითხოს ფოთეშორის. ხო, რადიო იყო ჩემი, ერთ-ერთი რადიო პირველი რო ერქვა, ეს იყო ჩემი სახლი, ასე ვთქვათ, წლების წინ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. აუდიო ინჟინერია, იყო კითხვა, აუდიო ინჟინერია ვითარდება ელვისის სწრაფით. მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ ჩემ სტუდენტს, უკვე ასობით არიან და ჩემი სტუდენტები ასწავლიან უკვე სხვადასხვა მიმართულებას, რითიც ვარ ძალიან ამაყი. რა ვიცი, ალბათ ვიტყოდი ესე, რომ თვითონ საქართველოს უნდა შეუწყოს ხელი კიდევ მრავალ მხრივ, თორემ როგორც ესეთი კონტინგენტი სპეციალისტების იმდენად ელვისის რაფით გაიზარდა, რომ მეც რო დამჭირდეს, რომ უკვე მოვატყუო რაღაცა, ვეღარ ვატყუებ. ყველაფრის აზე არიან, ასე ვთქვათ. აგერო სულ ბოლო მიღწევა ის იყო, რომ ჩემმა ერთ-ერთმა სტუდენტმა, ნაზი ჭავჭავაძემ, რომელიც არის უნიჭიერესი მუსიკოსი სხვადასხვა ჟანრში, მოკუმოკუს პერკუსიონისტი, კიდე მრავალ პროექტში მონაწილეობს, დამთავრებისთანავე გაუკეთა შეთავაზება, რომ წაეყვანა ჩემი კურსი CS-ში, ეს არის კრეატიული განათლების სტუდია. ჯერ აზიტირდა, მერე დამთანხმდა და უკვე მიყავს დავესწარი მის ლექციას და არ ვიცი, ძალიან მაგარი გრძნობა იყო. ნუ მოკლედ აი ესეთ დონეზე ვარ, რომ უკვე ვისწავლეთ აუდიო ინჟინერია. ფაქტობრივად იცი რატომ მოვაყოლე, მინდა რომ ჩავეჭრა ამ საუბარში. ერთხელ ერთი პროექტისთვის დაგჭირდა ძალიან ძლიერი ხმის რეჟისორი და გვერდზე ვინც მეტყა, ნუ გვაჯის გარდაო, რა ვიციო, პირდაპირ ესე მოტრიალდა და მაშინ მე არ გიცნობდი და ძალიან სასიამოვნოა ალბათ, როდესაც საკუთარ თავზე ისმენ, რომ ყველაზე მაგარი პროფესიონალი, მის გარდა ვერავინ და ასე შემდეგ. ხო არის ხოლმე ესეთი? ხო, კი, ეს სასიამოვნო იყო უფრო წარსულში და სასიამოვნო შეიძლება ახლაც არის ნაწილობრივ, მაგრამ ეს სასიამოვნოება არ დომინირებს ამაში. ახლა უკვე სხვა ეტაპზე ვარ. სასიამოვნო იყო ჩემი ისტორიის მოსმენა, იმით არ ვიცი საიდან. გავაგრძელებ, იცი რა კარგი ამბები მაქვს. საიდან სასიამოვნო იყო ეგ ნამდვილად. მაგრამ ყველაზე მაგარის თუ რაღაც ამის პრეტენზია არ მაქვს, იმიტომ რომ შეუძლებელია ერთმა ყველაზე მაგარმა სპეციალისტმა რომ რაიმე სწორად დაძრას. ეს მაგარი გუნდია საჭირო. მაგარი ქვეყანაა საჭირო. ზოგადად ადამიანების განათლების დონის ამაღლება საჭირო. კოოპერაცია რა არის? თანაცხოვრება, თანამოქმედება რა არის? ეს რო შეიგნოთ იმა, რომ არავითარ შენ სახლში, შენ ეზოში, შენს ბინაში თუ სადღაც ჩაკეტილი არ ხარ, ნებისმიერი შენი მოძრაობა პეპლის ეფექტივით გავლენას ახდენს მთელ სამყაროზე. აქ ჩამოსულან ლეგენდარული ოსკაროსანი, გრემის მფლობელი ხმის რეჟისორები და ძალიან დიდი შეცდომები დამთავრდა პროექტი. იმიტომ რომ აი სუსტი რგოლი ხომ გაგიგიათ, ყველა რგოლი თუ არ არის მყარი, ზუსტად ზედმიწევნი თუ არ იცის თავის საქმე და სხვების საქმეც, აი ამერიკული მოდელი მაგალითად ეგეთია, მე მქონდა ვიზიტები ამერიკ ლოს-ანჯელესში კინოსკოლაში, LA Film School ქვია, ყველა
პოზიცია სწავლობს ყველა პოზიციის საქმიანობას. ანუ რეჟისორი რაღაც მომენტში ოპერატორიც არის, ხმის რეჟისორიც არის, ბუმ ოპერატორიც არის, უბრალოდ პროდაქშენ ასისტენტიც არის, რომ თითოეული პოზიცია იცოდეს კარგად. და შესაბამისად არავინ ერთმანეთს ფეხებში არ ებლანდება და არავის გამო არ ფუჭდება საქმე. არ ვიცი რამდენად ჩამოყალიბდა. აი, ფეხებში მებლანდება, ეს ძალკე საკითხია, როდესაც პროექტი იწყება და იქ უნდა იყოს სამარისებული სიჩუმე და თუ ვინმე ხმას ამოიღებს, ავტომატურად იმოთახიდა ხო უნდა გავიდეს და ჯერ არავის არ აქვს იმოთახში ასვლის უფლება. პეტეს გულისხმობდა სტუდიურ ჩანაწერებს და ასე და ასე შემდეგ. ისე იგი, ჩემ ბიოგრაფიას დიდი სიამოვნებით ვისმენო, გვაჯი, მესე გითხრა და მოდი გავაგრძელებ ხო, იმიტომ რომ მე მინდა აუცილებლად ვისაუბროთ ჯერ მსოფლიო ვარსკვლავებზე, ანუ იგივე ჩვენ ვარსკვლავებზე, მუსიკოსებს გულისხმობ, როგორც ბას-გიტარისტი, ეს მინდოდა ამეღნიშნა. სხვადასხვა ჯგუფებში იღებდა მონაწილეობას, ცილეობას, ხოლო თანდათანობით სრულიად დამოუკიდებლად დაეუფლა ხმის ჩაწერას, დამიქსვას და დამასტერებას. მიუხედავად იმისა, რომ ეს უკვე ესეთი რთული პერიოდი იყო, ქვეყანაში მძიმე სიტუაცია იყო, თუმცა ადგილობრივი მუსიკალური სცენა აღმავლობას განიცდიდა, როგორც underground, ასევე mainstream ჯგუფები მინდა ჩამოვთვალო, ერთი მეორეს მიყოლებით ჩნებოდნენ სცენაზე, ხოლო გვაჯი უზრუნველყოფდა მათ ჟღერადობას, რაც იქამდე უჩვეულო იყო, შემდეგ უკვე ძალიან საინტერესო გახდა. მომიყევი ქართულ ჯგუფებთან დაკავშირებით და მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გაკეთდა და აუცილებლად ლენო რეკორდსთან დაკავშირებით დავსაკითხოს, თუმცა მანამდე მოდი ჯგუფებზე ვისაუბროთ, სადაც გიმუშავია, შემდეგ ბევრი საინტერესო ჯგუფი გვყავს საქართველოში და ვისთანაც გიმუშავია სწორედ ამ ადამიანებთან. ირაკლი ჩარკვიანთან უკრავდი ბასზე. ეს შემიძლია რომ ლაკონიური იყო და მოკლე. Ну, კიდე ბევრ რაღაც ერთ კონცერტზე ან მოკლეხნით კიდევ და უკრავდი ლადო ბურდულთან, უკრავდი რაღაც პროექტებზე. რობისთან ერთად დამიკრავს კონცერტზე, შეიძლება ბაკურ ბურდულთანაც. არ ვიცი, მე და გიგამიკა ბერძე ვიყავით ერთი ჯგუფი, ოვერბალანსი გვერქვა. ყველა ჯგუფი ალბათ არ გამახსენდება. ხო. მაგრამ ძალიან მიხარია, რომ ამაყად ვიძახი ხოლმე, რომ მე უკრავდი ირაკლისთან და ანუ ამას ვერიყი, რომ არ მომხდარიყო, ვერ შევიძენდი ახლა ვერაფრით. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ისეთი საინტერესო ეპიზოდის გახსენება შეგიძლია, აი ერთ-ერთი სამუშაო პროცესიდან. უსასრულო ეპიზოდების გახსენება შემიძლია. პირველი ჩემთან იყო სარეპეტიციო სახლში, დედაჩემის კერძო დედასთან ერთად ცხოვრობდი და ექვს სარდაფში ჰქონდა სარეპეტიციო, როგორც მაშინ ყველა სარდაფი იყო და ან გარაჟი იყო სარეპეტიციო და ძალიან იაფი, ძალიან უხარისხო ინსტრუმენტები, რომლებიც ჩამდე ბედნიერს ხვდიდა და ეს იყო მაშინ, რა ვიცი, რაღაცა 100 მანეთიანი უსახელო დრამ კიტი, კაკო ვაშალომიძის გადაკეთებული ელექტროგიტარა და ასე შემდეგ, ამითი უკრავდით და მახსოვს, რომ გიგა ზამთარი იყო სიცივე და გაიღო ჭიშკარი და შემოვიდა გიგა, ანუ ეს ტიპური რაღაც იყო, რომ გიგა მოდიოდა ჩემთან, ერთად უკრავდით და შემოვიდა მის უკან კიდევ ვიღაც ტიპი, რომელსაც დაუკრიბდა, ეს არის ირაკლი ჩარკვიანი. ჩემი კაი. მაშინ უკვე ძალიან შეყვარებული ვიყავი მის მუსიკაზე, კასეტაზე მქონდა Swan Songs, ყველა სიმღერა ვცდილობდი რომ ეცმემღერა და მოკლედ ეს იყო ჩემთვის ალბათ საუკეთესო მუსიკა და საუკეთესო არტისტი, ნამდვილად საუკეთესო, არა საუკეთესო ქართველი არტისტი, არამედ საუკეთესო არტისტი, საუკეთესო მუსიკოსი და ის შემოვიდა ჩემს ეზოში და არა მარტო ეზოში, ჩემ ცხოვრებაში და ყველაფერში და უდიდესი გავლენა მოახდინა პირველივე დღიდან. გამარჯობის მერე ეგრევე უკრავდით, მახსოვს არაფერი ზედმეტი რაღაცა გაწელვა არ ყოფილა. პირველივე ტრეკი ეს გარჩევაც და უკრა დავიწყეთ, ეს იყო საქართველო. მაშინ ჯერ ცოტა ვერ ვიგებდი ეს რა ტრეკია, რა ჟანრია, იქაო ჰიპ-ჰოპს ეძახდა თვითონ ცოტა ამას. მახსოვს რომ ჩემი ბასზე დაკვრის სკილები საერთოდ არ იყო საინტერესო, იმიტომ რომ მარტო ერთი ნოტი იყო მიშია ეს საქართველო და ეს მი უნდა დამეკრა და ვсё, მეტი არაფერი, როგორც კი გადავდიოდი, მეუბნებოდა რომ არ გააკეთო ზედმეტი მოძრაობა, იყოს ესეთი ლაკონიური და ჩოტკი ბოდიში რუსული სიტყვა რო ეხმარე. მე ერთი ადგილი იყო სადაც ყველა უნდა გავჩერებულიყავით და ცუდი სიტყვის თქვა შეიძლება ერთში. საერთოდ არა, მაგრამ ხო იყო ესეთი ლირიკაში, იყო ესეთი რაღაცა ამ ხალხს და იქ უნდა გაჩერებულიყო ინსტრუმენტალი და არ ჩერდებოდით და
შეიძლება გაჩერდით ხომ უნდა გამოიკვეთოს მათი როლი საზოგადოებაში ესე კითხა აი ეზოდან დაწყებული ისტორია და ბოლოს უკვე ლენო რეკორდსი და რაც თავარია კინოსტუდიის უნიკალური ხმისჩამწერი დარბაზი რომლის არაერთხელ ყოფილი არ სტუმარი და მე მაინტერესებს როდის დაიწყო იდეა რომ აუდიტო აი გარეთ გასულიყავით როდის დაიბადა ეს იდეა და ძალიან მაგარი სეზონიც დაასრულეთ ამ იდეით დაიწყო პრინციპში რომ გაგვეკეთებინა ლაივები ჯერ სტუდიაში დამსწრელ საზოგადოებით და შემდეგ როგორც კი ამინდი მოგცემდა საშუალებას გარეთ შეიძლება სტუდიის ეზოში ან სადმე სხვა საკაიფო ლოკაციაზე დიყნის პარკში შეიძლება და პირველივე არა უკაცრავად ორი ლაივის შემდეგ თამარა შავარდაშვილი იყო პირველი ლაივი და მეორე იყო ლაუდსპიკერს და შემდეგ უკვე პანდემიამ აკრძალა მსგავსი ხათამაძე დაიწყო თუ არ ვცდები ხო პანდემიის დროს თუ არ მახსოვს აი ყვები ზუსტ რამატო ეგ გავიმეორე და მახსოვს ესე იგი რო დაი ჩავიკეტეთ ასე ვთქვათ და მხოლოდ ლაივ სტრიმი რომ გახდა შესაძლებელი დამსწრელ საზოგადოების გარეშე პირველი იყო აუტსაიდერი ალანერი მომზადების გარეშე პირდაპირ ეთერში შევარდა და უკრა პრინციპით და რა ვიცი, ვისი კამერა ვისაშია და რა სეტინგზეა რომ არ ვიცოდით, გაუკვალავში ჩამოსრიალების პრინციპით და პირველივე ლაივის მერე დამირკა ნინომ და მოვალ ხვალ და დაუკრაო. იქაც არა რეპეტიცია, არა დაგეგმო არაფერი. ხო და იმიტომაც გამოვიდა მე მგონი საკაიფო, კი არა და ძალიან მაგარი მეორე ლაივი იყო უკვე ნინო ქათამაძე. გადავედით მე შემდეგ უკვე გარეს სივრცესთან დაკავშირებულ კითხვაზე. როგორ ეხლა რომ გამოიდა რა ბოლოს და რაღაც თითქოს ეს რეგულაციებიც შემსუბუქდა რომ მოდი 200 კაცამდე გავაკეთოთ. ა ჯერ პრინციპში ხო აღარ იყო რეგულაცია, რაღაც აფხული რაღაც პერიოდში ბათუმში დიდი კონცერტები იყო აშკარად 200 კაცზე მეტიც იყო. შემდეგ ისევ თუმის რაღაცა აფეთქებამ თუ რა თქვია ვირუსის ისე 200 კაცამდე ჩავკეტა მაგრამ ჩვენ უკვე გქონდა გეგმაში პროექტი outdoor live-ების leno sessions outdoor ესე რქვა და უბრალოდ მოგვიწია რომ შემდეგ 200 კაციან ნორმირებაში გადაგვეყვანა ეს outdoor პროექტი შევასრულეთ არ დაგვირღვევია დიდათ არც მოაგვიკითხეთ რომ მოაწყდა ხალხი არც მოაწყდა მაგრამ არც დავარეკლამეთ და რატო ონლაინ ხომ ძალიან ბევრი უყურებდა შეიძლება თავდაცვის მომენტი იყო მაინც რაღაცა ხო ონლაინ უყურებდნენ და მუსიკოსებს ძალიან გაოხარდათ რაც თავარია 40-მდე მუსიკოსი იღებდა მონაწილეობას სულ 18 ჯგუფი და ეს იყო ჩვეულებრივად დიდი სცენა კარგი sound system, კარგი ინსტრუმენტები და მათთვის ასე ვთქვათ რაღაც სახლში მარტო გამოკეტილობიდან რეპეტიცია და live შესრულება სცენაზე თვითონ მათთვის იყო ძალიან სასიამოვნო სასარგებლო და Leno Records-ი, Leno სეზონი. ყველაფერი ამ კონკრეტულ სახელწოდებასთან არის დაკავშირებული და დარწმუნებული ვარ შენი ცხოვრებაც. საიდან გაჩნდა იდეა რომ სწორედ ესე უნდა ყოფილიყო? თავარი მამოძრავებელი. ხო, ძნელი იქნება, ხა ამაზე რომ დავიწყო ლაბარაკი, ალბათ გავჭედავ. ლენო არის ჩემი შვილის სახელი, რომელიც აღარ არის ცოცხალი სამწუხაროდ და ბუნებრივია, წუხარო მისი ცოცხლეშივე არ დავარქვი ეს სახელი ყველაფერს. გამოტოვა. კი ბატონო. რა მაინტერესებს? მუშაობის პროცესზე მინდა ვიკითხო, ვიცი რომ შენთვის არის ეს საოცარი რამ ხდება ესე დროს და ერთი რაც უნდა იცოდეს, როდესაც მის სტუდიაში მიდიხართ, ან მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, სუნამო არ უნდა მიიპყუროთ. იმიტომ რომ ალერგია აქვს სუნამოებზე და ძალიან საინტერესო ისტორიის გახსენება შემიძლია ამასთან დაკავშირებით, თუმცა აქ არ მოვყვები. შემდეგ ოდესმე არტეფემის პარკლებში ამაზე ცალკე ვისაუბროთ. მომიყევი როგორია შენი სამუშაო პროცესი. ხო, იცით რა არის, სუნამოზე გავაკეთე პატარა კომენტარს. ეს მარტო ჩემი არ არის, ზედმეტად ბევრი სუნამო, ალბათ ნებისმიერ გარემოში, უკვე რისკ ფაქტორია, რომ ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას არ მოეწონება რა. და ამიტომ ჯობს რომ ნეიტრალურები დავრჩეთ და ვინც კისერში ჩაგვიძრება, მარტო მან იგრძნო ჩვენი სუნამოს სუნი და ნუვითევზავებთ ესე გასაშლელი ბადით საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილას, მოუწოდებ ყველა ქართულად მოსაუბრეს. ხო, ნუ ეს სუნამო სიგარეტის სუნთან ნებისმიერ რაღაცას ჩემი გონება გადააქვს და ისედაც 2 გრამი დამრჩა და შესაბამისად შეიძლება რაღაცად მაგალითად მიუტსე დამრჩეს ან გახსნილი დამრჩეს მიქსერი. ზოგი რომ მიქშერს ეძახის აი ეგ.
კიდევ რა ხდება ჩემს სამუშაო პროცესში? ვარ მძიმე ალბათ ვიღაცებისთვის აუტანელი აწერა, მაგრამ ფიქრობდი რატომღაც არ ვიცი, ხა დასინქრონდა ჩემი ფიქრები და თქვენი კითხვა, რატომ ვარ ესეთი აუტანელი და საშიში ნებისმიერ პროექტზე და მაინც აი განსაკუთრებით თუ არ დავჭირდი ტიპებს არ იჭერენ ჩემთან საქმეს, იმიტომ რომ ნუ ყრალი ვარ რა. თავაზობენ ქართველებო, ჯიგრებო, ადამიანებო, თავაზობთ რაღაცა დებილურ გეგმას, რომელიც არ მუშაობს, რომელიცაც მეც ზარალდები, თქვენ ზარალდებით, ყველაფერი ზარალდება. და ამაზე რომ არ მივდივარ ღიმილით და თავდაკვრით და ლოიალური რომ ვარ, ეს არის ჩემი ეს ხასიათი, ეს არის ჩემი სიმყარე. გითქვამს ისეთ შეთავაზებაზე უარი, რომელზეც ძალიან გინანია. არა. არა, ასე უარის მთქმელი და კაკრას პოზიციაში და ჩამჯმელი არ ვარ. ცოტა ეშმაკის ადვოკატის თვისებები მაქვს, არ შემიძლია. აი, ჩემი ნაკლი ერთ-ერთი არის, რომ არ არის ჩემი ფუნქცია არც მოვალეობა ამაში, არც ფულს არ მიხდიან, არაფერი. არ არის ჩემი საქმე. არ შემიძლია რომ არ ვეცე და არ შევებძოლო და არ გამოვასწორო და თუ ხედავრო ჩემი მოქმედობით, ანუ ეს ჩემი ქმედება. ხო არის უმოქმედობაც ხო ქმედება? თუ ამითი საქმე ფუჭდება და თუ ამითი რაღაც ზიანდება, არ შემიძლია რომ ვიჯდე და უყურო ამას და ვიწყებ ამის კეთებას და ხშირად გამოდის რომ მარტო ვაკეთებ ასიკაცის საქმეს, იმიტომ რომ ვერას თავის საქმეს არ აკეთებს. ამ თავის შეკითხვა მაინტერესებს, რომელსაც მუდმივად უსვავს შენ თავს. თავის შეკითხვა. ხო, ესე ერთ კითხვას ალბათ გამიჭirdeba ro gamoqo chemi paraleluri fikrisagani ari leno da qolaperi aris anu bavshep bavshvi rats ari moulena anu chveni shvili ახალი სიცოცხლე, როგორ უნდა მოიქცეთ მასთან, რა შეშტომები მაქვს დაშვებული, რომ რასაც რას მხედავ რომ უშვებენ შეშტომს, ეს ნორმალურია და ღიმილით და ვითომ წარაფერი. ძირითადად ჩემი საფიქრალი, რაზეც დარდოფ, რასაც განვიცდი, რას რის კულტივაციასაც ვახდენ თავში, მაგრამ ეს იმდენად დიდი ინფორმაცია ალბათ ან უნდა დავწერო. არ ვიცი, არ ვარ ჯერ მზად, მაგრამ ძირითადად ფიქრობ ჩვენს შვილებზე, ან მომავალ თაობაზე და ზოგადად ახალი სიცოცხლის მოვლენის თანამონაწილეობაზე, მშობლობაზე. აი მე სიახლე ხომ არ არის შენ ცხოვრებაში, რაც შენ არ ვიცით. არა, არა, უბრალოდ ეს არის ეს არის ჩემი დაშვებული შეთხმები, რამაც ფატალურად გამოიწვია ლენოს დაკარგვა. ეს არის მუდმივი ფიქრი და პარალელურად ლენო რეკორდსი და ჩემი ასე ვთქვათ მოღვაწეობა, ანუ ვიძახი გულახდილოთ რომ მხოლოდ ნახევარი ტვინი მუშაობს ჩემ საქმიანობაში და მეორე ნახევარი მუდმივად იმაზე თუ რა არის წორი ქცევა მშობლის და სად უნდა გაუშვათ და სად უნდა ხელი შეუწყოთ და სად უნდა გადავეღობოთ ჩვენს შვილებს. ცხოვრების განმავლობაში ძალიან ბევრი რამ ისწავლე. ერთი საათი რომ მქონდეს დრო, რა შეისწავლიდი ყველაზე საფუძვლიანად, რომ მქონდეს ამის საშუალება? რაიმე პროფესია არის ისეთი, რაზეც გული გწყდება, რომ აი აქამდე რატო არ მოვკიდე ხელი, თქო? კი, არის ესეთი მინიმუმ ორი საკრავი, ერთი არის საყვირი, რომელიც მაქვს ილიკოს უხიშვილმა მაჩუკა პოკეტ ტრამპეტი, ქვია, არის პატარა ჯიბის ტრამპეტი. და რა ვიცი, ჯერე მეტოა თითქოს არ ვწავლობდი რომ არ მაქვს ინსტრუმენტი. ახლა უკვე მაქვს, მაგრამ მივხვდი რომ კიდე რაღაცა არის საჭირო და ეს არის საკრავზე. და ასევე ფორტეპიანოზე სრულყოფილი დაკვრა, ფორტეპიანოზე რაღაცების დაკვრა და ის არანჟირების კეთება კი შემიძლია, რა თქმა უნდა, შემეძლო ყოველთვის, მაგრამ აი პიანისტობას და მესაყვირეობაზე რაღაცა შეიძლება პატარა ოცნება გეგმასავით მქონდეს, როგორც კი დროს გამოვინთავისუფლებ ლენო რეკორდსიდან და ალბათ გავაკეთებ ამას. შენს როლს რომ შეხვედროდი, რა ურთიერთობა გექნებოდა მასთან იმეგობრებით, თუ მუდმივად კონკურენციას გაუწევდი? ოდი აუცილებლად აუცილებლად გამოვიყენებდი, იმიტომ რომ ჭირდება რომ ხალდეს ორეული ან სამეული. შეიძლება მოგდომებია ხო, რომ აი რატო არ არის. სულ ჭირდება. საერთოდ არანაირი კონკურენციის რაღაცა შიში თუ რაღაცა ეს არასდროს არ მქონია. სხვა შემთხვევაში ჩემი პროფესიის სწავლებას არ დავიწყებდი და ასე თქვა. ჩემს მე რომ დავიწყე აუდიო ინჟინერიას რომ შეუერთდი, ასე ვთქვა, ანუ რომ დავიწყე ეს ბიზნესი,
მაშინ იყო პრინციპი საიდუმლო ება რაღაცა გოლჯიდან ჩამოწერილი კატეხილი სოფტის ასხვისთვის არ მიცემა რაღაცა შენი ხრიკების და შენი ილეთების არ გავრცელება რომ შენ შეგძლებოდა მარტო შენ ქონოდა ეს თუ ეს რაღაცა საიდუმლო სირობა რაღაცა და ამითი ყოფილიყავი სხვაზე წინ მე სხვანაირად მიუდექი და ამცხრი ეს პირიქით ყოველას ვასწავლე და მოდი აბა შენც გააკეთე ჩემსავით კარგად აგერ არის რეცეპტი აჰა ესე არ არის კულინარიაშიც ხო ორი ადამიანი ერთი ხო მაგრამ მე მგონი ბოლომდე არასწავლია ბოლომდე ვასწავლი მე პირიქით ვცდილობ რომ მაქსიმალურად ჩემზე კარგი თუ გამოვა არავითარი შიში არ მაქვს პირიქით მინდა რომ დავისვენო მინდა რომ ზოგადად მინდა რომ ყველა სფეროში იყოს ესე არავითარი დაჯდომა რაღაც საიდუმლოებაზე და რაღაცა ინფორმაციაზე. ვინ არის შენ ცხოვრებაში ისეთი ადამიანი, რომელსაც ყველანაირად ენდობი? ერთი ადამიანი. აუ. ყველანაირად ვენდობი. ენდობი ისე, როგორც საკუთარ თავს. საკუთარ თავს არ ვენდობი. მე ვარ ხო ანუ ზოგადად ვინც ენდობა საკუთარ თავს, კარგად კიდევ ერთხელ გადააფასეთ ფასეულობები და გადახედეთ კარგად, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ბიტრეიტ საკუთარ თავს შეუძლია რომ გაგვიკეთოს, იმიტომ რომ ჩვენი გონება არის დილი სხვა, საღამო სხვა და შეიძლება უცებ მოირყას და უცებ ყველას აქვს თავისი ფეშენ რა არის რა, რაც იზიდავს და იმ მომენტში აი ხდება მისი აქილევსის ქუსლი და მას შეუძლია რომ გადაჭეხოს როგორც ღვინია გადაიჭეხა ზუსტად ისე. არ ყავს ესეთი ადამიანი. ესეთი ადამიანი ვისაც ბოლომდე ვენდობი, ვისაც რა ვიცი, არ ვიტყოდი რომ ვიღაცა ვიცით რა არის, ვენდობი რომ სპეციალურად ჩემ წინააღმდეგ არ წავა. ასეთი ადამიანების აბედნიეროთ როგორ არ მყავს, მყავს ასეთი ადამიანები. ჩემი შვილები არიან ასეთი ადამიანები, მიუხედავად იმისა რომ ნინი აგი 12 წლის არის პატარა და სხვათა შორის ეხლა ქონდა დაბადების დღე. დიდი მადლობა. მადლობა ნინი, მეც გილოცავ мама რადიოს ეთერიდან თუ მოისმენ როდესმე. ვენდობი ნინის. ვენდობი კეთუშას, კეთუშა არის ჩემი პირველი სიხარული და სიყვარული და პირველი შვილი. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ომები გვაქვს გამუდმებით, ჩემ წინააღმდეგ რომ არასდროს არ წავა, მაგაში ვენდობი ჩემს. მოკლედ, ერთი კი არა, ძალიან ბევრი ადამიანია ასეთი. მე მინდა წარმატება გისურვო და პირობა დადერო, აუცილებლად კიდევ ერთხელ მოხვალ ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. პირობას ვდებ, რომ კიდევ მოვალ იმდენჯერ სტუმრად, რამდენადაც, რა ვიცი, მოითხოვს ამას. ან მე მინდა წარმატება გისურვო, ძალიან მაგარ საქმეს აკეთებ, ძალიან გაფასებთ და შევხვდებით ერთმანეთს 6-სა და 9-ზე. დიდი მადლობა თქვენ დროებით.